ალბრუნდი ეთერში წინა საარჩევნო დებატებით ნუ გაგიკვირდებათ დროს არ უსწრებთ წინ პირიქით სწორედ მერის არჩევნების დრო ოღონდ ist point-ის მერობის არჩევნების დრო მოვიდა დებატები იქნება თეთრში როგორ ჯერ უნდა მოვიშავოთ დიდი ბოდიში ჯერ კომისიასთან რო გაიარეთ წარადგინეთ კომისიის თავმჯდომარე გვანცა დარასელია ასე კომისიის ჟიური, ასე კომისიის ერთ-ერთი წევრი თინათინ ფაცაცია. აქეთ CSGO-დან არის წარმოდგენილი ქრისტინე იმედაძე. დამკვირვებელი. მე ვარ დამკვირვებელი. გაიყვანეთ ახლა ეს რა. გაიყვანეთ რა. გულიში თუ ნესტომი ვარ არის ნინო ამ შემთხვევაში. მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი საარჩევნო სუბიექტები. თეონა ჩიხლაძე, მერობის კანდიდატი. რომან გვენცაძე, მერობის კანდიდატი და ნაინო ქაშებაძე, მერობის კანდიდატი. ამ სამმა კანდიდატმა უკვე გამოიარა შესარჩევი ეტაპი, ასე ვთქვათ. კანდიდატი ბევრად უფრო მეტი იყო ვიდრე სამი და ისინი გახდნენ კი რჩეულები ამ ბევრ კანდიდატს შორის. არჩევნებში მონაწილეობას იღებს ist point-ის მომხმარებელი, მე მგონი. არა მარტო, არა ყველა მოქალაქეს შეუძლია. ყველა და ასაქსაც მშობარაკი. მოკლედ ვიდრე არის რას დაპირდების თქვენ მათ და ჩვენ, ხო? აი ეს არის გადამიასია. ეხლა მე მაინტერესებს ესეთი რამე, რომან. დიახ. თქვენ შეხვდეთ ნამდვილ მერს რამდენადაც ვიცი? თბილისის მერს. თბილისის მერს. რატო შეხვდეთ? რა საუბარი გქონდათ? მოგახსენებთ? ძალიან კარგი იყო ბატონ დავითთან შეხვედრა, იმიტომ რომ რაღაც იდეები გავცვალეთ, თვითონ ისეთი იდეები მომეწონა, რომელიც ist point-ში ნუ ნაკლებად გამომადგება, მაგრამ მე მივაწოდე გართობის მხრივ, რითიც მე მოვდივარ გართობის ამბავში. და მაინც ორი სიტყვით რითი მოდიხართ? გართობით, რა თქმა უნდა, გართობას ვიგებდი. ყველანაირს, თუ გინდათ ერთ-ერთს გეტყვით, ერთ-ერთი ჩემი. იმიტომ გართობა არის იქ ერთგვარი. კი, მაგრამ მინდა რომ აღალ დონეზე იყოს და გაერთოს ყველა, უკვე ბავშვი, ქალი, ერთ-ერთი არის ჩემი საყვარელი ესეთი პუნქტი მაქვს ცეკვა ყველასათვის. დაადგება ყველა. მოცეკვავე, აქეთ ყველა. ბებია, ბაბუა, ბავშვი, мама, დედა, მეგობარი, შეყვარებულთან ერთად არ აქვს მნიშვნელობა და ვისწავლით ერთად ცეკვას. რუმბა, სალსა, ჩემი საყვარელი ჩაჩაჩა. შეგიძლიათ ჩაჩაჩა? არ ერთ წელს გაგვენია. აი მოდით. მე ვარ ბებია და თქვა ჩაჩაჩაში მარტო ჩაჩაჩა. ვიყიდე, ვიყიდე ბევრი ისინი და მოვედი და აი ბატონო მე. მოდი უცხო მდგომარეობაში რა აღმოჩნდა ქიშველი. დადექი, მე ვარ ანიმატორი. მოდი აქეთ, ხართ მოყარე. ხო, ეს რა სხვა. ჩემი შვილი შვილი. ეხლა მე ვარ ანიმატორი. აბა ამ ხელში ციგნებით, მარჯვენა ფეხი გვერდზე წავიდა. 2. მიდი შვილო, მიდი. 3. წავედ უკან რას? ჩა, ჩა, ჩა. მოდი, ბები. 2. 3. ჩა, ჩა, ჩა. 2. 3. თან მენჯი, მენჯი უნდა. 2. 3. ვისაცონ გეკნიო, პატარა. სამოდი, სახში, სამოდი, რა ხდება? მე მოვიყვა მომბაზე. ფეძო, ფეძო, ჩატა. კარგი, გასაგები არამ თქვენი. ესე იგი, თქვენი მთავარი პრიორიტეტი არის გართობა. დიახ. ცეკვა და ცეკვა ერთ-ერთი ისე ძალიან ბევრი გეგმა მაქვს და უნდა განვახორციელო, რა თქმა უნდა, თუ და რომ ამირჩევენ მე, მერა. დაგებ თქვენ დაგებრუნდებით, ნაინო, მე თქვენი პროგრამა ცოტა არ იყოს დამაინტრიგა. პირველად გავიგე ესეთი მოსაზრება. აი საერთოდ პირველად არავისგან არ მსმენია. ესეთი ნოვატორი. ნოვატორი ხართ, მილიონი ყვავილის დარგის. კი, ანუ ეს უკვე დაპირებული და ცოტა შეუსრულებელი დაპირებიდან ავიღეთ პრეცედენტად და გვინდა რომ შევასრულოთ ამჯერად. ეს დაპირება. და სხვა შეუსრულებელი დაპირებები ცხობა არ არის თქვენს პროგრამაში. ანუ არის უპრეცედენტო დაპირებები მაგალითად ასევე, რომელიც ახება შინაურ ცხოველებს. ერთ იტალიარად ძაღლი მყავს და ძალიან ჩართული ვარ ამ ბავშვი, უკვე გულშემატკივრო ყველა შინაურ ცხოველს მეპატრონეს. და პრობლემა არის ის, რომ შაბათ-კვირას სადღაც როცა გინდა გასვლა, როცა თავისუფალი დრო გაქვს, არის ის შინაურ ცხოველი მარტო როგორ დატოვა, იმიტომ რომ ნუ თქვენ თუ ყავთ შინაურ ცხოველი, ეცოდინებათ როგორი ტკივნეულია ეს. და ამიტომ მისი თანწაყვანა იქნება შესაძლებელი და
დაღლი კონკრეტულ ადგილას დატოვება და უშოთ იმ დროს ანა ტერიტორიაზე დაღლი დაიცვენა. თუმცა აქ არსებობს პრობლემა ქალბატონო ნაინო, არიან ადამიანები, რომლებსაც ან შიში აქვთ, ან ფიზიკურად ალერგია აქვთ, არაუყოთ მათუფლებული. კი, კი, ეგრეთ თქო და გასვალისწინებულია ყველა ეს შემთხვევა, რომ არავის დისკომფორტი არ შეექმნა. მათ თავის ტერიტორია ექნება. კი, რა ცხოველებს, ანუ ისინი კომფორტში იყვნენ. თეონა, ვინაიდან დებატებში ჩაერთეთ? კოჰაბიტაცია არის ჩემი თავი. ჩვენი პლატფორმაც გვაინტერესებს და შემდეგ მარტო ნაინოს პროგრამაში იპოვეთ, ასე ვთქვათ, ხარვეზი თუ აი ჩემი საზნაურობა არაფერი. არა, და ახლა საქმე არ კეთდება, ხარვეზები ყველა საქმეში არსებობს და ან ბატონ რომანთანაც გქონდა გარკვეული ჩვენ დებატები გქონდა უკვე გამართეთ და დებატები ყოველდღე გვაქვს. ძირითადი დებატები იქნება 4-ში უკვე. კი, 4-ში. სადაც გამართეთ. უბრალოდ რა არის ახლა მე ცეკვა დიდი მადლობა ახარი და მადლობთ. ცხოველი აქ არ არის, მაგრამ აქ ახლოს არის, ანუ ეს ყველაფერი და ხო, მაგრამ მათი შეფოთი ქალაქში რომ მიდიოდა ცეკვის გაკვეთილი და ხოლოს მაგრამ არ არის საჭირო, მაგრამ ახლა ისიც თქმა მინდა, იცი რომ ნახე, მივდივარ მე პირადად, მივდივარ ხოლმე საშოპი. ყოველ შემთხვევაში ეს ჩემი ერთ-ერთი ისეთ რაც არასოდეს არ ბეზდება, არ ბეზდება. შენი ფავორიტი გამოიწვია. არა, უბრალოდ არ ბეზდება, რა გავაკეთო ახლა? ნუ არ ბეზდება. რამდენი საათი გიშოპინგიათ გადაყვანა? თეონა, თეონა, გიშოპინგიათ. შენ ფული მით მომიგეთ. მე ყველა შოპაჰოლიკის უფლებებს მიცავ, ასე რომ მინდა რომ დიდხანს ისაუბროს, ბატონო, არ შევა. აი რა თავა. ის სიახლეა, ის სიახლეა. სარეაბილიტაციო კლებები, დიდი კანდიოზი. არა, სარეაბილიტაციო ცენტრი არ არის, იმიტომ რომ ჩვენთან ანუ ჩემი სლოგანია შოპინგი ჩემი დოპინგია. ოღონდ დოპინგ კონტროლი გავლილი გვაქვს და ნორმის ზღვარს არ აღემატება, ანუ ნორმის ფარგლებში ვართ. ჩემი პირველი, ანუ პირველი შოპინგში რა არის ის, რომ ის პოინტის მომხმარებლებს, მოქალაქეებს პირველ რიგში პირდები მეტ ბრენდს, ან პირველი პრობლემა მეტი არჩევანი, ბევრი ფასდაკლებები, ბევრი აქციები, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია დავიცვათ არასტანდარტული ფორმების, არასტანდარტული ზომების მქონე ადამიანების უფლებებიც და მინდა რომ ჩემი მეროვის შემთხვევაში არასტანდარტული ზომები არ იყოს პრობლემა ის პოინტში. ანუ XS-ები ყველგან იქნება. არა მხოლოდ XS-ები, XS-ები, XL-ები, ყველა ზომა XS-ები და L-ი. გვაქვს გამოცდილება ხა ოჯახში, სამეგობრო წრეშიც, რომ შოპინგზე წასვლა არასტანდარტული ზომის მქონე ადამიანისთვის ხშირად მთავრდება იმედგაცრუებით, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ არჩევენ, ან უწევთ იმის ყიდვა კი არა, რაც მოსწონთ, არამედ რაც მოერგება. რა ძალიან სამწუხაროა და მინდა რომ მაგრამ ბავშვი თუ აჭკებინდება, ძალიან გთხოვთ რომ ერთმანეთს ვადროვოთ, ვადროვოთ საუბარი თუ შეიძლება, ბძანეთ თქვენ რა საქმე. ანუ მე დამატებინდოდა რომ ხოლმე შოპინგი არ არის ის პოინტის, ანუ ხარე ესეთი პრიორიტეტი, იმიტომ რომ არის ასე დასვენებაც თუ გინდ გართობაც, ან ყველა მაგრამ სამყარო პროფილი მაინც არის ამეთანხმეთ ქალბატონო ნაინო რომ ის თქვენი ანუ მე მიხმამდა რომ დასვენებაში შედის ეს ორივე, მაგალითად ვიღაცისთვის დასვენება არის შოპინგი როგორც თქვენთვის, ვიღაცისთვის არის გართობა როგორც რომანისთვის, ვიღაცისთვის შოპინგი არის გართობაც და დასვენება. მე ამერადაც ვიცი ბავშვებიც იღებენ მონაწილეობას ბავშვებიც პირველი არჩევნებია, მე ფიქრობ რომ უპრეცედენტო რომელიც ასაკი არ არის განსაცდელი ბავშვების გულების მოგება და გჭირდება დამის თმამის ოპინგით და მაინტერესებს. აი თქვენ სამეს რა ხეები? მართლა მაინტერესებს. მე მინდა რომ ის პოინტი უფრო გავამდიდრო სიხალისს. თქვენ რა ხეები და მინდა რომ მე ხშირად დავდივარ პირადად თელი ოჯახით. როდესაც ჩემი მეუღლე შოპინგობს, მე და ჩემი ბიჭი 2 წლის არ არის ჯერ ეხა ხდება სამში, მაგრამ მოწყენილები დავდივართ აქეთიკი და მივიდივართ ეს არის ჩემს პროგრამაში მამებისთვის, რომლებსაც არ უყვართ შოპინგი, ან იღლებიან. ვერ გამიგეთ, მე მაინტერესებს მერს თვითონ რა ხეირი. თვითონ მე თუ ადამიანს რომელიც სიყვარული არის, თუ ადამიანს რომელიც პოზიციას დაიკავებ. მე პირადად ჩემი ერთ-ერთი სლოგანი იყო ჩემი. გამახჩეს კიდე ერთ წუთიანი გამოსვლისას, რომლის მიხედვითაც შეგვარჩიეს შემდეგ სამი კანდიდატი, ჩემი სლოგანი ერთ-ერთი იყო ესეთი, რომ მე არ მინდა არ გთხოვთ მომცეთხმა, მე გთხოვთ მაჩუქოთ თქვენი სიყვარული და ის პოინტი საარჩევნო ყუთებში ჩავყაროთ სიყვარული, აი გული არის ჩემი საარჩევნო ნომერია 3-იანი, რომელიც გულად გადავაკეთეთ და საარჩევნო ის პოინტი საარჩევნო ყუთები ამავდროულად სიყვარულის და იმ სიყვარულმა დაატრიალოს ის პოინტი ბედნიერების კარუსელი. აი
Да, ეხლა კიდე გვინდა რომ მოვიწვიოთ ბავშვები და ეს ქველმოქმედება ჩავთვლოთ. Გარდა გართობისა, რა თქმა უნდა, იქნება ასევე ესეც ჩემს პროგრამაში და კიდე მრავალი სხვა სპორტული აქტივობები იქნება, ქუჩის კალათბურთი, ფეხბურთი. Ამა ქუჩის კალათბურთი გავაკეთე. Да, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ანუ მარტო გართობა რო იყოს ისე რომ გავერთეთ და მეტი არაფერი ეგრე არის. Მენეჯმენტში თუ გავთ რაიმე გამოცდილება, იმიტომ როგორც წესი, თქმა ერთია და მე გამოცდილება ბევრად უფრო რთული და აი ეს ფაზა პასუხს გავცემ, ანუ მე მოგ დამთავრებული ბიზნეს ადმინისტრირება და მიმუშავია სამყარო პოზიციებზე ასევე. Ხო, მაგრამ მე თუ მეან გინეკოლოგია მაქვს დამთავრებული, იმას არიშნავს რომ ჩვენი არა, მაგრამ მე კარგად მესმის როგორ შეიძლება, ანუ ამ მოკლე დროში ამ მიზნების შესრულება, იმიტომ რომ სარეკლამო სააგენტოებში მომშავე, სადაც ძალიან მოკლე დრო გაქვს იმისთვის რომ შეასრულო შენი საქმე და დედლაინები ყოველთვის ძალიან ვიწროა და ესეთი სტრესულ ვითარებაში მუშაობის გამოცდილება აქვს. ასე რომ ჩემ ერთ დაპირებებში მაქვს რომ ანუ თქვენს ამ მოხრევლების დასვენებას ჩემსაზე წინ დავაყენებ. Рад ისეთია, ძალიან амбициურია, მაგრამ მაქვს თავი თავად ეგრე მოხდება, ეს რო პირდები, ეგრეც უნდა იყოს. ხო, მაგრამ ჩემ პირდები და ვაკეთებ კიდეც, ანუ გარდა ამისა. ჩემ შემთხვევაში მე მაქვს 10 წლიანი მეოჯახე დედის გამოცდილება, რომელიც სტრესულ გარემოში მუშაობის გამოცდილებაც არის, რომელიც მოტივატორის ფუნქციას აქვს დედას, რომელიც შოპინგი როგორც საოჯახო ასევე მაქვს 20 წლიანი ქალის გამოცდილება, რომლისთვისაც რა თქმა უნდა შოპინგი და სეილის დანახვაზე გულის ფეთქვა და პულსის აჩქარება არის ჩვეულებრივი, რომ ფიქრობ რომ ეს ჩემი გამოცდილება მეოჯახის დედის და ქალის ძალიან მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა მეუღლეს. მეუღლეს გამოცდილება მე ის პოინტის მერობის შემთხვევაში მეხმარება იმაში, რომ ჩემი მეუღლეს შემთხვევაში აჩიკოს კატეგორიაც რა თქმა უნდა მათი უფლებებიც დაცული იქნება და ვისაც უყვარს შოპინგი და არღლის ჩვეულებრივად რა თქმა უნდა ის შოპინგებენ. თუმცა ვიცით რომ საქართველოში არსებობს დიდი ძალიან დიდი ნაწილი მამაკაცების, რომლებიც შოპინგით უბრალოდ იღლებს. მაგრამ იმისთვის რომ ისინი მაგისტრები არ მომწყიტოთ ამისათვის ჩვენ გამოყოფილი გვექნება სპეციალური სივრცეები მამაკაცებისათვის, სადაც ისინი შეძლებენ მამაკაცებისათვის კონკრეტულად რა თქმა უნდა მამაკაცებისთვის ბავშვებისთვის რა თქმა უნდა ესეც არის გათვალისწინებული იმ შემთხვევაში, როდესაც აჩიკო არ იღლება შოპინგით და შესაძლოა მის მეუღლეს დასვენება მოუნდეს მათთვისაც უზრუნველყოფილი იყოს. ხო, მაგრამ ჩემი გამოცდილებაც რო თქვა არა, მე გეთქვით. არა, ერთი წამი ვერ დაგამატებინებ და რატო? იმიტომ რომ მას ხმარ ამოვიღე ამ შემთხვევაში და მასაც უნდა მივცეთ საფრთხე, იმიტომ რომ არაფერი უნდა დაბძანდი. თქვენ კიდე რას მეკითხეთ მას? რას მეკითხეთ? გაიყარეთ ესო, რა ფუილაძის. ეშვარიტის მართლმადიდებელი ჩავარდა, რომ დამოუკიდებელ ადამიანს 21 საუკუნეში მოგონი ყველანაირი ეს გამოცდილება აქვს. ანუ მარტო მე ოჯახებზე არ არის საქსაობარი. რა თქმა უნდა, ამიტომ რომან სამოქვამ და უნდა მეც ოჯახებში უნდა ვათქვენ, ვიტყვი სამის შეება. რომან თქვი. მადლობა. გაიხარე და
დაისვენე ცოტა ხანი ნაინო და მეც ვიტყვი. მე მინდოდ თქვენ დაგასწენოთ და მოვიდეთ. მეც ის კონსელ მრჩეველი, საპატიო მრჩეველი. მოკლედ, სადარი ანიმატორია რა შეიძლება. რომელიც მე გავხდებით, ეგ უკვე იმაზე იქნება დამოკიდებული. ნაინო ორი ძაღლი მყავს სახლში. Тео цолис ყავს და შვილიც დაამთავრე თეატრალური, მაგრამ ბავშვინა მქონდა სასტუმრო და მართავდი ვარ დირექტორი, არა მარტო ქართველებთან, უცხოელებთანაც ვიცი ურთიერთობა და მოზიდვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. So you know. ხო და ჯობია ჩვენ ქართველებს ქართულად ვესაუბროთ და უცხოელებს ეადუე პასი და რაღაც პახე და ის მე რაღაცებს ხო მე მინდა ვუყურებ რომ ბავშვები ჩვენი ცხოვრების უნიშნელოვანეს ნაწილზე მინდა დავამახსოვროთ პრიორიტეტი ჩემი არის ძირითადი დრო და ძირითადი იდეები უნდა დაუთმოთ ბავშვებს იმიტომ რომ შესაძაც ბავშვია ბედნიერი მე შენც შოპინგე ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ მე თუ არ ვარ ბედნიერი ვერ გავაბედნიერებ მე ბავშვი ხარ არა მაგრამ ძალიან გადაღლილები ხარ და დასვენება ძალიან მნიშვნელოვანია და ამიტომ მე ვფიქრობ რომ ყველაზე პრიორიტეტული მაინც ეს უნდა იყოს ხო ნაიჩეთი გაერთობი შოპინგი თუ დაისვენებ დაგვასვენენ მე გეკავი მე რომ ვიშოპინგებ შეიძლება შეიძლება რომ გაჩვენდეთ დასვენების მერე აუცილებლად ხო გაიწოვა წინ და შოპინგი რომელიც არის ძირითადი პროფილი ერთი წუთი მეგობრებო, მინდა მაყურებელს მიეცეს საშუალება, რომ ასე ვთქვათ, ნორმალურ პირობებში შეძლოს არჩევანის გაკეთება. აუცილებელია, რომ თქვენი საუბარი მათ ესმოდეთ, ამიტომ ერთდროულად ნუ ისაუბრებთ. რა შეეხება ხმის მიცემას, ერთი წუთია, ჩიკო, მადლობთ. სასურველი კანდიდატისთვის ხმის მიცემა 4-დან 9 ივნისის ჩათვლით შესაძლებელი იქნება ყოველ დღე. ასევე ვებგვერდზე არის შესაძლებელი დაფიქსირება არჩევანის, ანუ ხმის მიცემა ვებგვერდზე ერთ ხმად ჩაითვლება ასევე და 4-შიო დებატებიო 4-ში იქნება დებატები თუ გადავჭირდებათ თუ შეიძლება საინფორმაციოდ მნიშვნელოვანია ის პოინტი ვინც მისცემს ხმას მათი ხმა სამ ხმად ითვლება ადგილზე ჩაგდებული თითო ბიულეტენი ითვლება სამ ხმად და ჩემი ნომერი 3-ია კარუსელზე რას გეტყვით საარჩევნო კარუსელზე ბედნიერების კარუსელი ხო აუცილებლად დატრიალდა რას მოაწერეთ ხელი ნაინა მემორანდუმს მოაწერეთ ხელი სადაც ანუ დავდეთ პირობა რომ ეს იქნებოდა საარჩევნო მაგალითები და საქართველოს ერთხელ და სამუდამოდ ჩატარდებოდა სამართლიანი ისეთი სამაგალითო არჩევნები რომლებსაც იმედია ნახავენ არა სამართლიანი არჩევნები ჩატარდა მაგრამ რა მომიტანა ეგ მან ცოტა მან დავიწყე ეხლა მე რა მაინტერესებს მომიტანს მონტანია ანუ მაქსიმალურად არის უზრუნველყოფილი თქვენი მხარდამჭერების უსაფრთხოება რომ იქ რა ჩხუბი არ მოხდეს ცემა ტყეპა და ასე შემდეგ მაგას ჩვენ გავაკონტროლებთ ადგილზე უკვე მე რომანი რო ხელს არაწევს უბრალოდ ჩემი ამოცელები დასვენებულები არიან და აგრესიაც ნაკლებია. აგრესიაც ნაკლებია. შეხედე, არ გაჭედა, ამას თუ ხელს არ წევ. დაამჩება ხელი სადღაც, დასვენებული. კუნთ მაგარი ბიჭები ჩვენ არჩევნებში არ არის, საჭირო არის ჩვენ ძალიან არა. არა, კუნთ მაგარი, ჯანსელები, მოდი ესე ვთქვა. ჩვენ იმასაც ვიზრუნებთ, მაგრამ ტრინი კონდე ზაღამობა რომა. დიდი მასა. ის მისაცემად მოსულ ამომრჩეველს იქაც დახვდეს მხიარულება გართობა, ანუ არჩევნების დღეებში დატვირთული იქნება ის პოინტი ბევრი საინტერესო მოვლენით. ასე რომ გულახდილად გითხრათ. შოპინგი არც არ გვიკურს ახლა ჩვენ. გართობა რა გავაკეთო არ მეკურს, მაგრამ ჩემთვის აი ზახთან მიმართებაში სულ მქონდა ხოლმე პრობლემა. და არსებობს დღემდე რა როცა სადღაც მივდივარ, სულ არის იმის პრობლემა, შეიძლება თუ არა ძაღლის წაყვანა, მე რო აი წავიყვან, მე ქუჩაში ვერ დავტოვებ შეყვანა, არ შეიძლება შევიყვანე ვიღაცას ამის ვიღაცა ძაღლზე ალერგია აქვს, ან ეშინია. ამ ძაღლებით უბრალოდ აი რაღაცა დისკრიმინაცია ხდება სხვა შინაური ცხოველების რა. არა, მე რაც მყავს იმაზე მეტი ხარ. ციყუში ვთქვი. შემოეს იმხარზე და იარე. მინდა წავით შოპინგზე. აი რა ქნას იმან, ვისაც ღნაში ვიყავს. ღნაში? არ ვიცი ხა, კოზაკს ნუ შემაყვანინებ მაიდანზე. აი თუ არ დაშვებული არის. სპლიყვი სხვათაშორის არ არის ხმაურიანი და ზაღლებთან მიმართება. აა ზაღლი არის ყველაზე სოციალური, ანუ შინაური ცხოველი და ამიტომ არის აქცენტი ზაღლებზე, იმიტომ რომ თუ თიყოში ალბათ სამერო წაიყვანოთ, რა ვიცი, ბარში თუ გინდა მაგიდაზე დაიდგათ, არავინ. არ ხო, ეგ პრობლემა სულ არის, ხოლმე და ძალიან გამიხარდა რომ ეს გარჩება არსებობს. გალი, გალი. აა გალი თათა რო თუ თიყოში? ალია უკვე ცხოველთა ხოლმე შეგვაქვს მოჩვეული და ცხოველთა მოყვარულის მაწი მოს რომ თუ თიყოში გარეთ რომ გავშვა, ანუ შეიძლება უბრალოდ მოკვდეს, იმიტომ რომ არ არის შეგუებული გარეთ. არა, მაგასე ძაღლი შეიძლება. მე ბევრი გაფრენილი თუ მოხრენილი თუ გინახავთ, კაბოდია ხავა. მოკლედ, ყველაფრის უროს წარმატებებს. მადლობა. მე შეიძლება ამ მრჩეველს რომ მიმართოთ 30 წამი.
მაშინ სამ-სამი წამი. აუცილებლად უნდა მიიღოთ ის პოინტის არჩევნებში მონაწილეობა, საერთოდ ყველა არჩევნებში ყოველთვის ალბათ უნდა მიიღოთ, არასდროს არ უნდა გაუშვათ შესაძლებლობა იმის რომ დააფიქსიროთ თქვენი სურვილები და ჩემი საარჩევნო ნომერი. და მეც იმას ვამბობდი რომ ჩემი საარჩევნო ნომერი 7 არის, მობრძანდით, მოგეწყვეტთ. ნაინო შემოვიდა. ჩემი საარჩევნო ნომერი არის 10, რომელიც უდრის 3 პლუს 7, ანუ თქვენ შეგიძლიათ უკვე დააკვირდეთ. ყველაფერი კარგად არის. ყველანი არა დააკვირდები, დაფა ყველანი რეკლამაზე. Сакомокведо сагамос Тбилиси Софи Лорени да естреба под натрисхис нафуцнебели Нина Сургула